კი, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ვიწყებთ საკმაოდ საინტერესო თემაზე საუბარს. ეს არის ირანისა და ისრაელის და ესევე ამერიკის ურთიერთობა. მოდით თავიდან დავიწყოთ საუბარი, ზოგადად რას ნიშნავს და რას მოიცავს ბირთული შეთანხმება, აი მცირე ისტორია რომ უყვეთ მაყურებელს. რაზე საუბრობთ ზოგადად? ესე იგი, 2015 წელს ქალაქ ვენაში მოეწერა ხელის შეთანხმებას, რომელიც ერთი მხრივ მოიცავდა ირანის ისლამურ რესპუბლიკას, ხოლო მეორე მხრივ მოიცავდა, ესე იგი, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რუსეთს, ჩინეთს, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს და ეს შეთანხმება ეხებოდა ირანის ბირთვულ პროგრამას. მოგეხსენებათ, ირანი დიდი ხანია აწარმოებს მისი თქმით მშვიდობიან ბირთვულ პროგრამას. არ არსებობს მონაცემები ჯერჯერობით, რომ ირანი ქმნის ატომურ იარაღს. იყო მონაცემები, რომ 2003 წლამდე ქმნიდა, მაგრამ მას შემდეგ ირანმა შეწყვიტა ბირთვული იარაღის მუშაობა და ეს ხელშეკრულება უწესებს ირანს კაცრ ინსპექციის რეჟიმს, ამავდროულად ირანს, რომ 19000 ურანის გამამდიდრებელი ცენტრიფუგიდან მხოლოდ 3000 დატოვოს მუშამდგომარეობაში, 8000 კილოგრამი ურანიდან, რომელიც ირანი ფლობდა 2015 წელს შეთანხმებამდე, მხოლოდ 300 კილოგრამის დატოვების უფლება აქვს დანარჩენი ქვეყნიდან უნდა გავიდეს. ასევე ირანმა პლუტონიუმის რეაქტორი უნდა დაშალოს და ასე შემდეგ. მოკლედ, შემდეგი 10 წლის განმავლობაში დრო, რომელიც ირანს დასჭირდებოდა, რომ შეექმნა ატომური იარაღი, ერთიდან სამი თვიდან გაიზარდა 1 წლამდე. თუმცა ოპონენტები, განსაკუთრებით ისრაელის, საინტერესო რაკამ გავიდა ამერიკის შეერთებული შტატები ბირთვული შეთანხმებიდან, რა პროცესები უწყოდა ამ გადაწყვეტილებას წინ? ამერიკულ საზოგადოებაში და პოლიტიკურ კლასში არასოდეს არ იყო, თქვათ, ესე იგი, ასთან ერთობლიობა ამ საკითხთან დაკავშირებით. რესპუბლიკელები ყოველთვის წინააღმდეგები იყვნენ ამ ბირთვული შეთანხმების, იმიტომ რომ ის ძალიან სუსტად მიაჩნდათ. პრეზიდენტი ტრამპი ჯერ კიდევ კანდიდატობის პერიოდში ამბობდა, რომ ეს ძალიან ცუდი შეთანხმებაა და მან პრინციპში შეასრულა თავისი წინასაარჩევნო დაპირება ამ კუთხით. ასევე ამ შეთანხმების კრიტიკოსები არიან საუდის არაბეთი, რომელიც დაეთანხმა შეთანხმებას თავის დროზე, მაგრამ განაცხადა, რომ ის, რომ სამხედრო ბაზების ინსპექტირება არ ხდება და ასევე ის, რომ 10 წელიწადში ირანს ეხსნება თითქმის ყველა შეზღუდვა, რომელიც მას დაუწესდა, იყო პრობლემური. და ასევე ყველაზე დიდი კრიტიკოსი ამ შეთანხმების გახდა ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბატონ ბიბი ნეთანიაჰუ. ისრაელი ახსენებს, გიორგი, და საინტერესოა, ჩვენ ნახეთ გუშინ ორმხრივი შეტევა, ჯერ იყო და ირანის პოზიციებიდან მოხდა ისრაელის მიმართულებით რაკეტების გაშება, შემდეგ იყო ანალოგიური პასაპასუხო პასუხი ისრაელის მხრიდან. საინტერესოა, იყო თუ არა ეს ისრაელის მხრიდან, ამერიკის მხრიდან ამ შეთანხმებიდან გასვლა, იმის წინაპირობა, რომ ისრაელი გააქტიურდა ზოგადად ირანის წინააღმდეგ? ზოგადად ისრაელის პოლიტიკაა, რომ არ დაუშვას სირიაში ირანის ჰეგემონია. ვინაიდან ირანი უფრო და უფრო აქტიურად ზრდის თავის, ესე ვთქვათ, სამხედრო შემადგენლობას თუ ბაზებს სირიაში, ისრაელს უწევს უფრო და უფრო მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა. გუშინდელი თუ დღევანდელი დაბომბვა იმის პასუხი იყო, რომ დაახლოებით 20 რაკეტა გაუშვეს ირანულმა დაჯგუფებებმა გოლანის მაღლობების მიმართულებით, რასაც მოხდა 1974 წლის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ავიადარტყმები ისრაელის მხრიდან სირიის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ეს თქვათ პირდაპირ კავშირში არ არის ბირთულ შეთანხმებასთან, იმიტომ რომ როდესაც ბირთული შეთანხმება ძალაში იყო, მაშინაც ეს, ასე ვთქვათ, ირანი აგრძელებდა, ვთქვათ, თავის ჰეგემონიურ სტრატეგიებს. ახლა როგორ ფიქრობთ, იყო ეს სამახალისებელი გუშინდელი კონფლიქტის, ანუ დაწყებული კონფლიქტის ამერიკის მხრიდან გადადგმული ეს ნაბიჯი, რამდენად იყო ამის საწყისი ეტაპი? რა თქმა უნდა, ხელითავები მარტო ამერიკაში არ არიან, ასევე ირანში არიან ხელითავები და ვიღაცებს სურთ ესკალაცია ნამდვილად, თვითონ ეს რევოლუციის გუშაგთა კორპუსი იქნება თუ გენერალიტეტი, ბევრს ესკალაცია და ეს ერთ-ერთი ყოც საშუალება ნახეს ესკალაციის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მანამდე ისრაელმა დრონი ჩამოაგდო, რომელიც ირანს ეკუთვნოდა, შესაბამისად ირანს ჰქონდა რამდენიმე ცდელობა ამ, ესე ვთქვათ, სიტუაციის ესკალაციის.
გასაგებია. გიორგი, საინტერესოა დღეს და დღევანდელ რეალობაში, ამოცემულობაში რა ბერკეტები აქვს ირანს დაკისრებული სანქციების წინააღმდეგ? მოგეხსენებათ, ამერიკის გასვლით ჯერჯერობით ხელშეკრულება არ დაშლილა, იმიტომ რომ ევროპელი პარტნიორები რუსეთი და ჩინეთი რჩება ამ ხელშეკრულებაში, შესაბამისად ირანს არანაირი ბერკეტი არ თოთ ამერიკის სანქციებს თავი არ უდევს, თუმცა თუ მოილაპარაკებება და შეთანხმება ძალაში დარჩება, ევროპელი პარტნიორები ჩინეთი და რუსეთი ირანს თავისუფლად შეუძლია მათთან მიბაჭვა. ანუ შესაძლებელია ამერიკის გარეშე ეს შეთანხმება იყოს მოქმედი და სხვა სახელმწიფოებს არ გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ მაგალითად დატოვონ შეთანხმება, თუ ამერიკის გარეშე ამ შეთანხმებას არანაირი აზრი არ აქვს. ცალსახად ითქვა, რომ ევროპელი პარტნიორები რჩებიან ამ შეთანხმებაში. ჯერჯერობით რჩებიან, ეს ჯერჯერობით. თუმცა ცალსახად უნდა ითქვას, რომ ამერიკის თავი, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ, ამ ხელშეკრულების ჟანდარმი იყო ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც შესწევს ძალა, უნარი, სამხედრო შესაძლებლობები, რომ ირანი დასაჯოს, თუ ეს საჭირო გახდა და ასე ვთქვათ, პასუხი აგებინოს მას. თუ ის ხელშეკრულებას დაარღვევს, ამ შემთხვევაში არის ამერიკის შეერთებული შტატები. რუსეთი და ჩინეთი ამას არასოდეს არ გააკეთებენ და ევროპელები განცხადებით შემოიფარგლებიან, საგამისად ამ ხელშეკრულებამ დაკარგა მთავარი პოლიციელი, მთავარი ჟანდარმი, მთავარი ხელშეკრულება ამერიკის გასაგებია. გიორგი, ტრამპის პოლიტიკამ, რომელიც აგრესიულია, გარკვეულ ჩარჩოებში მოქცია ჩრდილოეთ კორეის რეჟიმი, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ ამართებს ამ მომენტისთვის გაჭრის, თუ არა იგივე მიდგომა ირანთან, როგორ ფიქრობთ? აქ განსხვავება იმაში გახლავთ, რომ ჩრდილოეთ კორეას უკვე აქვს ბირთული იარაღი და ჩრდილოეთ კორეის ლიდერი ვაჭრობს ამ, ვთქვათ, მისი ბირთული პროგრამით. და შესაბამისად ჩრდილოეთ კორეას აქვს ბერკეტი, რომ იბაჭოს. ირანს ბირთული იარაღი არ გააჩნია. შესაბამისად ირანს გაცილებით ნაკლები სავაჭრო ბერკეტი აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ირანს ერთადერთი შეუძლია იბაჭოს, ვთქვათ, პირობით, რომ ის არ შექმნის ბირთული იარაღს. შესაბამისად მას უფრო ნაკლები აქვს იმის შანსი, რომ იყოს მოწინავე პოზიციაზე. გიორგი, მაყურებელს რომ შევახსენოთ, შენ ახლა ამერიკაში იმყოფები და ზოგადად უფრო კარგად ხედავ იმ დამოკიდებულებას, რაც ამერიკაში ამერიკელებს აქვს ტრამპის მიმართებაში. საინტერესოა, თუ შეიცვალა მსგავს ჩვენ ძალიან ბევრი რადიკალური გადაწყვეტილება გვახსოვს ტრამპის ბოლო პერიოდში და ისიც გვახსოვს, რომ ამერიკელები ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ ტრამპის პოლიტიკას. თუ შეიცვალა მას შემდეგ, რაც ტრამპმა ძალიან ბევრი ისეთი ნაბიჯი გადადგა, რაც როგორც ამბობენ ამერიკელებს ძალიან მოსწონთ. თუ არის, თუ შეიცვალა ტრამპის მიმართ პოზიციები და თუ აქვს მას რაღაცა უფრო მეტი რეიტინგი, ვიდრე არჩევნების დროს ჰქონდა? ხა, ზუსტად რეიტინგს ვერ გეტყვით, ამბობენ, რომ ამ კორეის წარმატებებმა რეიტინგი მოუმატა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ვინც ტრამპს ხარს უჭერდა, ისედაც უჭერს ხარს ამ რადიკალური გადაწყვეტილების მიუხედავად და შეიძლება ამის გამოც, და ვინც ტრამპს აკრიტიკებდა, ხოლოდ, ვთქვათ, უმძაფრდება ეს კრიტიკის სურვილი. ამას ემატება ასევე ეს დაუმთავრებელი გამოძიებები რუსეთთან და სხვა საკითხებთან დაკავშირებით. შესაბამისად მისი რეიტინგი სტაბილურად, ეხა ცოტა მოიმატა, მაგრამ დაახლოებით სტაბილურად 40%-ის გარშემო მერყევებს. გასაგებია. გიორგი, ბოლო შეკითხვით მოგმართავთ და ვისაუბროთ იმ შეხვედრაზე, რომელიც 12 ივნისს სინგაპურში ჩანიშნული, ეს არის ტრამპისა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის შეხვედრა. ეს გახდა ცნობილი, რომ 12 ივნისს შეხვდებიან. კი, შესაბამისად ყველა საინტერესებს ალბათ რა შეიძლება მსოფლიო ელდოს და რისი მომტანი იქნება ეს შეხვედრა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ამერიკის ადმინისტრაცია აცხადებს და პრინციპში ჯონ ბოლტონმა ეს თქვა, რომ ირანის შეთანხმების გამოსვლიდან თქვა, რომ ამერიკა არ მიიღებს თუ შეთანხმებას არ დასთანხმდება. სამხრეთ კორეის და ამერიკის პოზიცია არის, რომ უნდა იყოს, ვთქვათ, ჩრდილოეთ კორეის სრული ბირთული განიარაღება, რომელიც იქნება გადამოწმებადი და შეუქცევადი. შესაბამისად ეს არის ალბათ ის მინიმალური თამაშა, რასაც დასთანხმდება ამერიკა. ნახოთ ახლა ის ჩრდილოეთ კორეის ლიდერი რას დასთანხმდება. ისიც, ვთქვათ, როცა სამხრეთთან იყო მოლაპარაკები, ამბობს, რომ დათმობს თავის ბირთულ იარაღს, ლაპარაკი იყო, რომ ვთქვათ, ის საგამოცდო, სადაც ბირთული იარაღს ცდიან, იქ თაჩა მოიშალა და უბრალოდ ის ვეღარ მუშაობს. შესაბამისად ის დიდ არაფერს არც თმობს, ვერ გეტყვით, ძალიან საინტერესოა. ანუ მოკლედ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 12 ივლის შეიძლება მსოფლიო პოლიტიკურ ოჯახში შეიცვალოს ვითარება ამ შეხვედრის შემდეგ, თუ ერთ შეხვედრა უბრალოდ შეხვედრისთვის დარჩება.
ეს საინტერესო ანუ ტრამპმა განაცხადა რომ თუ საქმე ისე არ წავალო როგორც ვთქვათ მას სურს ან გეგმები აქვს მეუბნებიათ დაპტოვებს შეხვედრას რომ შესაბამისად თუ შეხვედრა მშვიდობიანად დასრულდა ეს იქნება რა თქმა უნდა ყველაფერს ერთ შეხვედრაზე ვერ მოვიდაპარაკებები მაგრამ ეს იქნება პირველი ძალიან დიდი ნაბიჯი ჩრდილოეთ კორეის განიარაღების გზაზე გასაგებია ძალიან დიდი მადლობა